წარმოგიდგენთ პოპულარული თამაშის რა სად როდის საქართველოს ნაკრების კაპიტნის დავით რაფავას პორტრეტს. მე ვარ დავით რაფავა და მე ვარ სოხუმელი. თავი ჩემი ჰობი, იცით, ალბათ მიხვდებით რაც არის, რა სად როდის. ინტელექტუალების გუნდებიდან ყველაზე ინტელექტუალური. გამორჩეულებიდან ყველაზე მოაზროვნე. დავით რაფავას გუნდი მაყურებლის წინააღმდეგ. ჰობიც კი არ არის უკვე რაღაც ცხოვრების წესია, ცხოვრების ნაწილია. ძალიან დიდი, იმიტომ რომ უკვე 20 წელია ვთამაშობ. თემს გონია რომ ეს არის ანუ ვინც ამ თამაშს თამაშობს აუცილებლად ყველაფერი უნდა იცოდეს. სინამდვილეში ეს ასე არ არის. ეს თამაში აგებულია უფრო ლოგიკურ აზროვნებაზე, ვიდრე პირდაპირ ცოდნაზე. უფრო ისეთი შეკითხებია, რომელსაც მიხედავთ იმისა, რომ არ იცი რა ზეა ლაპარაკი და საერთოდ შეიძლება არც გონია შეხება, ლოგიკურად უნდა მიხვდე და ეს არის ძალიან საინტერესო. გაზინოში არ დავდივარ საერთოდ. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ არ ვარ აზარტული. ფეხბურთის რაგბის კონსერვატიულობის დროს ძალიან შემიძლია გამიცადო მარცხი და ესეც აზარტული ხალხის თამაში. რასად როდიში ვარდიში არის უბრალოდ თამაში, ანუ თამაშობთ ერთად, ხშირად და ამით ასე ვთქვათ უფრო ერთმანეთს უგებთ კარგად. ეს არის თავარი, ანუ ერთი წუთის განმავლობაში ეს კომუნიკაცია უნდა აეწყოს ისე, რო არ გამოგეპაროს რაღაცა ვერსია, რომ სწორად ზედმეტიც არ ილაპარაკოს არავინ, არც ნაკლები, არც ზედმეტი. სამხრეთ ამერიკას რა გავს მაშინ? სამხრეთ ამერიკას დევანიკას რა გეუბნება? კიდევ, რატო შავკუთში მაშინ რატო არა? რატო ის უკან რა დიდია რაღაცა შეიძლება? რამე ეკონომიკაზე ვიცი? ერთმანეთის უნდა გესმოდეს გუნჩი. ეს არის თავი. ვარჯიშის დროსაც და ამით მიიღწევა ანუ წარმატება გუნჩი შიგნით და მეტი არა. ბატონ დავით, ვინ უპასუხებს? მე უპასუხო. თქვენ თავად პასუხოთ, მაშინ რა ინახება კულისებში? იცით რა, სრულიად ესეთი აი ფანტასმაგორიული ვერსია. კულისებში რა ინახებ, ბატონ დავით? შეიძლება ეს იყოს მიხეილ გარბაჩოვის სურათი. გამოვიტანოთ კულისები და აი რა ინახებოდა კულისებში. ეს არის სატელევიზიო ელიტარული კლუბი, სადაც თამაშობს მაქსიმუმ 10 გუნდი, ასე ვთქვათ. მაგრამ არსებობს ასევე ძალიან დიდი მოძრაობა, რასაც როდის ამ ტელეეკრანის მიღმა. საქართველო ამითი არის აი ერთ სულ მოსახლეზე რო გადავთვალო, ასე ვთქვათ, ყველაზე მეტი ადამიანი საქართველოში თამაშობს. 25 ქვეყანაში თამაშობენ რასაც როდის სოფლიოში. ძირითადად, რა თქმა უნდა, ეს არიან ამერიკა, კანადა, მთელი ევროპა და რა თქმა უნდა, ყოფილი საბჭოთა კავშირის ყველა ქვეყანა. მე ჩემი გუნდი მყავს, იცით, მაგრამ ასევე ნაკრები არსებობს, საქართველოს ნაკრები, რომელიც მონაწილეობს ამ სატელევიზიო კლუბების ჩემპიონატებში. ანუ ეს სატელევიზიო კლუბი არსებობს არა მარტო საქართველოში, არამედ 7 ქვეყანაში. Так, тишина, господин Рапава, кто отвечает? Император. Господин Рапава, кто отвечает? Тишина в зале. Я сам отвечу. საქართველოს ნაკრებშიც კაპიტანი ვარ და ну ყველას დიდი წარმატება რა საქართველოს ნაკრებს და მე პირადად მიგხვდებია ამ სატელევიზიო თამაშებში, ну მსოფლიო ჩემპიონატი მოვიგეთ ერთხელ ბაქოში 2009 წელს. И что в чёрном ящике? Ножниц. Чёрный ящик. Ножниц очень боялся, чтобы не подпускать к себе человека с ножницами. Зрители со счетом 6-3 становится главным претендентом на титул чемпиона мира среди телевизионных клубов «Что, где, когда». Давид, я вас еще раз поздравляю. Спасибо. Топлю чемпионат Сакартулаш, первый лад чатар, да? Так, ойла, ты на чемпионате без ганган схобит. Если как ойла, зацарум адген лобити. იმიტომ რომ მონაწილეობდა 60 გუნდი 25 ქვეყნიდან
ამდენი არასდროს არ ყოფილა არც ერთ ფეხბურთი ჩემპიონატზე და ამის გარდა ორგანიზაციის ძალიან მაღალი დონე ყველა მაგნიშნა პრეზიდენტი იყო ჩამოსული საერთაშორისო ფედერაციის სადროტის მანაც აღნიშნა ანუ ყველა სტუმარმაც აღნიშნა რომ საქართველოში ჩატარდა ასეთი ჩემპიონატი არსადაც ჩატარებულა ერთ-ერთ თამაშზე რასადროდის კლუბში მე გავიცანი ჩემი მომავალი მეუღლეც რომელიც დღეს მოვიდა სათამაშოდ ოგოების გუნდი იყო და ჩვენ მოგვიგეს ეს თამაში რომელიც ნუ იმ დროს ჩვენ უკვე ასე ვთქვათ ცნობილი გუნდი ვიყავით და დამაინტერესა ვინ არიან ეს ახალი გუნდი მივედი გასაცნობად უბრალოდ რომ მენახა ვინ არიან და აღმოჩნდა რომ ოგოების გუნდი ყოფილა და კაპიტანი იყო თამუნა ფოქხაძე რომელიც ჩემი მეუღლეა და ისიც ოხუმელია ყველაზე დიდი ჯილდო ასე ვთქვათ რაც ამ თამაში მე მიმიღია სწორედ ეს არის კაცი мама ვარ კი მომთხოვნი ვარ ანუ რაც შეეხება სწავლას ძალიან მომთხოვნი ვარ სიზარმაც ეს რაც შეეხება ძალიან მკაცრი ვარ ბიჭი უკვე 15 წლის არის მიკა და რაღაცებს ფიქრობს უკვე მაგრამ ჯერ არა ჩამოყალიბებული თვითონ ელენე 8 წლის არის ახლა უნდა რომ გამოვიდეს ხატვა ჩემთვის იყო სოხუმელი ნიშნავს ნუ რაღაც განსაკუთრებულს რა და მე ძალიან ვამაყობ ამით და ყველგან ამას აღნიშნა ძალიან კარგი მოგონებები მაქვს და ბავშვებსაც უყვები ხშირად ხოლო დადებითი ემოციები რომ კონდეთ სოხუმის შესახებ ომის მერე ნუ მოსკოვში აღმოჩნდით ესე გადაწყვიტა ოჯახმა რომ წავსულიყავით ანუ ჩვენ მშობლებმა გადაწყვიტეს რომ წავსულიყავით მოსკოვში. Ну, როგორც ყველა ეძებდა ამ რაღაც უკეთეს ცხოვრებას, ასე ვთქვათ, რომ ახალი ცხოვრების აწყობა მეგონათ, რომ მოსკოვში უფრო ადვილი იქნებოდა, ვიდრე იმ დონე თბილისში. მაგრამ ნუ არ გამოვიდა იქ იყო ესე ესეთი молодინი რაც იყო, არ გამართლა და დავბრუნდით საქართველოში და მე ბედნიერი ვარ ამითი, რომ ეს ასე მოხდა. ჩემი არჩევანი რო იყოს დღეს სიტუაციაზე მე იგივეს ავირჩევდი, ანუ მე ყოფილი ვარ და ბედნიერი ვარ იმით, რომ ეს ასე მოხდა, რომ სწორედ მას შემდეგ უფრო ქართველი გავხდი მას შემდეგ, რაც აი ეს გაჭირვების წლები, ასე ვთქვათ, ამ სწორედ ამ ასეთ საქართველოში გავატარე და ჩემი შვილებიც აქ გაიზარდნენ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, რომ იციან ენა, არიან ქართველები. მომავალმა თაობამ არ იცის, ასე ვთქვათ, არ აქვს ის გზნობები აფხაზეთთან დაკავშირებით, რაც ჩვენ გვაქვს. ამ გზნობების გადაცემა არის შეუძლებელი, ამიტომ ჩვენ ვართ ის თაობა, რომელმაც უნდა დააბრუნოს აფხაზეთი. სანამ ჩვენ ვართ ცოცხლები, აფხაზეთი უნდა დააბრუნდეს.